მთვარე თავს მწვლელთა ლეშით მსუქანი მუხრანის ხიდზე დასაფრთვებად ისევ დავიდგები საქართველოში ცხოვრება ამიტომ გვიყვარს საქართველო. ამიტომ მოგვწონს და შეგვინდობს ჩვენ თობოლა ისედაც ხნარი სულ დამცხრალა ამაღა მტკვარი მხოლოდ მეტეხთან მაინც არის უფრო მსხვაფარე ანგელოსებმა მეტივეებს მოჰპარეს გვარი მუხლის ტილებზე გაწონი რა ქალი მთვარე. მე ახლა რა ვარ, რა ვიქნებ? ან რა მებადა ვარ უზრუნველი და ტიტველი მთა შავნაბადა და თუ მაწუხებს ფიქრი ოდენ გულისა მწველი რომ ახლოს არის მარაბდა და კრწანისის ველი რომ ყველა ლექმა და ურჯულომ გული იტარა რომ უბოსავით დაცხრილული დგას ნარიყალა. გადეყარა ნარიყალას ნისლიანი ბური ხილი ხაში და ქონი და ნამოყრილი პური თაბახი და საზანდარი მზე შინა და გარეთ ეგებება მზეს თბილისი თავის ექვსი კარით მიეგებე ვინც დამწვარა როგორც საათნავა განა გიცდის სიჭა უკვე ადგება და წავა ისევ ისე ილაპლაპებს მყარის ლურჯი გავა ქაშვეთი ჩუქურთმები ფასკუნჯების თავად განა გიცდის სიყვარული ვაი შენი ბრალი ხელებშუა გაქანდება ვითნი აღვრის წყალი ისევ ისე დამწიფდება ვერის ბაღში ბალი აპანო და ნამალის თვალციმციმა ქალი განა ლექსი არის თუ დარჩება მუნჯი ებიჭებო გულსაც უნდა ვერ თქვა როგორც ქურჯინს კივის თათრულ სიმღერებით მწვენი იასინ გურჯი წვეთს ღვინოში ჩაწობილი ფიროსმანის ფუნჯი განა ლექსი გადურჩება იმ ძველ ნაჩრდილას საყედარზე წითელ ბოლს და ჭიანურს მტირალს მეტივეს და თივის უღუნებს წყენე თორმატნის კილას. გაუმარჯოს ხალხო დღეს რა ფარი უძირა საიმსუბრო. გაიხარე! გაიხარე! ბრავო!